სახელმწიფო პროგრამებსა და სერვისებთან დაკავშირებით ინფორმირებულობის მიზნით გურიის რეგიონის სოფლებში მოსახლეობასთან შეხვედრები იმართება. მორიგი შეხვედრა ოზურგეთის სოფლებში, გომსა და ბოხაურში გაიმართა. სახელმწიფოს მიერ შემუშავებულ სერვისებთან დაკავშირებით მოსახლეობას პრეზენტაციები გურიის სამხარეო ადმინისტრაციამ, ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერიამ, ოზურგეთის საგანმანათლებლო რესურს ცენტრმა, გურიის სოციალური მომსახურების სააგენტომ და პროგრამის დანერგი მომავალი წარმომადგენელმა გიორგი ცაგარეიშვილმა წარუდგინეს. მათ დამსწრე საზოგადოებას სოციალური სფეროს, განათლების, ინფრასტრუქტურის, სოფლის მეურნეობისა და ცეჰეპატიტის ელიმინაციის მიმართულებით განხორციელებული პროექტები და ძირითადი პრინციპები გააცნეს. სახელმწიფო პროგრამების და იმ სერვისების გაცნობის მიზნით, რომელიც სხვადასხვა სამინისტროში რეფორმის სახით ტარდება, ვახორციელებ შეხვედრას მუნიციპალიტეტების მიხედვით. თითოეულ სოფელში მივდივართ მოსახლეობასთან და ვაცნობთ ამ პრიორიტეტებს და იმ სიახლეებს, რომლებიც დანერგილი არის ამ პროექტების მიხედვით. ანალოგიური შეხვედრები განხორციელდება რეგიონის ყველა სოფელში და მაქსიმალურად შევეცდებით, რომ მოსახლეობასთან მეტი ინფორმაცია მივიტანოთ. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია მათი ჩართულობა ამ პროექტებში, რომლებიც კონკრეტულად მათზე არის გათვლილი. Ну, ნაყოფიერი იყო, ბევრი ინფორმაცია გაიგო მოსახლეობამ, გავიგეთ ბევრი ინფორმაცია და ну, საჭიროა ესეთი შეხვედრები რა, უბრალოდ მოსახლეობასა, რაც უფრო კომუნიკაცია იქნება, უფრო კარგი იქნება რა, ჩვენთვისაც და მთავრობისთვისაც.